მარიამ კილაძე, მეფუტკრე. მარიამი 22. მოგესალმებით, მაგრამ ეს ყველაფერი მოგვარებადია, ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი პროდუქცია გავაერთიანებს. უკვე სამი წელია აქტიურად ჩაერთო ბიოწარმოებაში. მოჰყავს მარწყვი, ჟოლო, უეკლო მაყვალი. როგორც ეგზებაზე, ჩემთვის მოულოდნელი იყო ეს ყურადღება. და რა ვიცი, და აუდიტორიის ძალიან დიდი ინტერესი, ჩართულობა, მონაწილეობა პროექტი გაგვეხორციელებინა სპეციალური საგაზეთო ჩანართების, ანუ კონტენტის წარმოება. და აქედან წარმოვიდა უკვე იდეა მეცხარეობის და ოჯახის, თქვა, დახმარებით და დიდი მაგალითთან თუ რატო დაიწყე საქმიანობა, ეს იყო პირველ რიგში ყველა მართლმადიდებელი ქრისტიანი. და მეღვინე ბექა ჯიმშელაძე. ხო ბექა. ასე შემდეგ და იმ ხალხს, რომელიც უშუალოდ ეწევა სოფლის მეურნეობას, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ისე რომ ვთქვა დამრტყმელი ძალა. ქვეყნისთვის მნიშვნელოვანია, რომ სოფლის მეურნეობა იყოს განვითარებული. მინდა გადაუხადოთ დიდი მადლობა ყველა იმ ფერმერს, რომელიც უხჩაუხრელა ჩრომობს და კეთილსინდისია ჩრომას ეწევა, რათა მიიღოს უმაღლესი ხარისხის პროდუქცია და ამით თავისი წვლილი შეიტანოს საქართველოს ეკონომიკის განვითარებაში. დამიჯერეთ, ეს გარეთვალისთვის წარმოუდგენლად რთული საქმეა, ყოველდღიური შრომაა და მე მინდა კიდევ ერთხელ დიდი მადლობა ყველა იმ ადამიანს, ვინ ჩართული არის ქართული ქვეყნის სიძლიერისთვის რაღაც ესე ვთქვათ ფერხულში, რომელსაც ჰქვია ქართული სოფლის მეურნეობის განვითარება, რომელიც პირდაპირ პროპორციულია ქართული ეკონომიკის განვითარებაში. დიდი მადლობა ყველას. ჩვენ გვაქვს ძალიან მრავალფეროვანი თაფლი და ეს იწვევს ინტერეს უცხო ქვეყნების მხრიდან. როგორც ყველა დარგში, მეფუტკრეობაშიც არის გარკვეული პრობლემები, მაგრამ ეს ყველაფერი მოგვარებადია, ამიტომ ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ჩვენი პროდუქცია გავა ევროპის ბაზარზე და დაიმკვიდრებს სათანადო ადგილს. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენ რა პროდუქციას ვაწარმოებთ, ანუ ღვინო თავისებურად უფრო მეტად საპასუხისგებლო პროდუქტია, იმიტომ რომ როგორც ყველა ქვეყანას რაღაც მსოფლიოში აქვს რაღაც თავში დამახასიათებელი პროდუქტი, ჩვენთვის საქართველოსთვის ეს არის ღვინო და აი შეიძლება ითქვას, რომ ელჩია ჩვენი ქვეყნისთვის დანარჩენ მსოფლიოში. ამიტომ უფრო მეტია პასუხისგებლობა, უფრო მეტია ასე ვთქვათ მოლოდინები. პრობლემა ერთ-ერთი რაც არის ნამდვილად ის, რომ აგროსიახლეების, სოფლის მეურნეობის სიახლეების, ასე ვთქვათ, ინფორმაციები ხალხამდე, მოსახლეობამდე, რომელიც უშუალოდ არის ჩაბმული ამ მეურნეობაში, ნაკლებად მიდის ხოლმე და მსგავსი ღონისძიებები ხელს უწყობს აი ამ საქმეს. დიდი მადლობა თქვენ, დიდი მადლობა სოფლის მეურნეობის სამინისტროს იმისთვის, რომ ესე ვთქვათ, ხარში უდგას თუნდაც ჩემაგალზე რთველის ორგანიზებას და ასე შემდეგ და იმ ხალხს, რომელიც უშუალოდ ეწევა სოფლის მეურნეობას, იმიტომ რომ ეს არის ყველაზე ისე რომ ვთქვათ დამრტყმელი ძალა აი ამ დარგის განვითარებისთვის.